გამარჯობა ჩვენო მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ახალ ვიდეოს, ახალ რა პირველი ვიდეოა ჩვენი, დამალე ბლოკები. ეს ახალი იდეა თვითონ ქართულ YouTube-ზე, არავის არ მოუგონებია. ჩვენ ვართ პირველები, რა თქმა უნდა. გეთანხმები. და მოკლედ წესები არის ესეთი რა. ყველას გვაქვს სხვადასხვა ფერის ბლოკები და უნდა დავმალოთ რა. ტაიმერი არის 15 წუთიანი და ვინც უფრო ბევრს იპოვის, ის არის გამარჯვებული. გასაგებია, გასაგებია. აი, მოკლედ დავიღოთ. ეხა ორ-ორი ცალი აიღეთ, ერთ-ერთი ცალი აიღეთ უფრო სწორად. ყველაფერი. რატო? და წიკო ერთ-ერთი ცალით ხო ბიჭო, ყველაფერი რო აიღე. ერთი ავიღე. წიკო. წიკო. ერთი ავიღე. სო, კაი, აი ნაყრუდი წყობა. 3 2 1 დაიწყე. დავლიეთ. ვაიმე. აქ ერთი ცალი დაედგა ამას. არა, არა უკვე. 60-ვე უნდა დავმალო? წიკო დალიე. დავალიე. ხო. ე ლადო. ლადო ბიჭო. აბა რა ვილაპარაკო არაფერი მაქვს ჯერ ვმალავ და. ბიჭო, ლაპარაკე, მოდი ვარ აქ უნდა დავმალო ისა ესა. თუ გინდა ხმა გამოირთე შენ, რა ვიცი. ო, რავი რა. კიდე რავი ხა რამეზე. ვინმე ჯერ დამიტელეპორტდა რა ხდება? რავი. ცხვარი გაეძრო ბიჭო ვინიჯერთან. რა ხდება? აა, რავი. რავი, რამდენი დაგრჩათ აბა ხა? მე უკვე საკაიფოდ დავმალე. მე არა. მე რავი 53 ცალი დამრჩა და წიკომ რაღაცა თქვა 60 ცალი უნდა დამალო და წესით 64 ცალი არ უნდა ქონდეს? 64. ხო. 60 გაქვს? 64 მე 33 მაქვს მე უკვე. მე მე 50 33. 45 მაქვს ეხლა ამ ამ პირველი დავმალე. არა. ოპ, ვა, ვერ დაւ. აუ, ისეთი ადგილი გავაძრე, იმენად ვერ იპოვით. ლედ ვაგრძელებთ. ვისი იპოვე შენ გიგი? შენი ვიპოვე. ლურჯი? სად? არ გეტყვი. ჩემი ე ჩემი რომ მოუტეხო და იმას ვქნა. ე ვიღაცა ლურჯი ბლოკები, ვიღაცის ლურჯი ბლოკები ჩანს. უეჭველი იქ ნახე, ხო? რატომ მირბიხარ? ბლოკები მიჭირავს ხედავ. მოგძევ, წიკო, მოგძევ, ვერ გამიქცევი. უიმე რამდენი ვნახე მე წიკოსი. აუ, იქ ტყეში ნახავდი შენ ეხლა. წიკომ გააბაზრა. წიკომ გააბაზრა უკვე სადაც არის. იქ არის და მაგიტო დამინახა აქ ნახე. ყველაფერი ვნახე მე უკვე ძმა. აი არ თქვათ ძმა სად არის იმიტომ რომ მეც მიკვალ ხა და ხახ მე მოვრჩი უკვე. მე მე ხუთი დამრჩა. მე 25. აი მე იმას არ ვაიმე მე რამდენი ვნახე? მეგობრებო, უკვე დავასრულე მე ესენი არიან ცოტა ნელები. გეგი ცხვარი რო ზის იმაში ხო იცი? ხო. ის ნახე. რა ნახეთ ბატონო წიკო? აი ცხვარი ნავში ზის. ვიდეოს გარეთ დამოქმედარი? ნო. <laughs> კაი, მე უკვე დასაწყისთან ვარ და მოვრჩი უკვე. რამდენი წუთი დარჩა? ჯერ არა. არ 8 წუთი კაცო. უიმე, ძალიან ბევრი დაგვიყენებია. კაი, მე მოვრჩი უკვე და უკვე იქ ვარ. მე ერთი ღა დამრჩა. გრანდიოზულ ადგილას უნდა დავმალო ეს. უგრანდიოზულეს ადგილას. ისე სპექტაკულარ. დამო მალეთ. სო მეც ოუ, რა მაგარი. გეგე, შენი შავი არის? რა არის? შენი შავი არის? ფერი. შავი არა, ბლექი. დიმი. ხო, ვიპოვე. ერთი ცალი და მგონი მივხვდი რაზე იძახდი. მაგარი ადგილიაო. აი, მორჩით? არა ჯერ. ზა მეც მორჩი მეგობრებო. ვიღაცის ვიპოვე. მე იმდენი ვიპოვე. კაი, მოვჩი. კაი, დასაწყისთან მოდით ყველა. კაი, მეგობრებო, 10 წუთიანი ტაიმერი ჩაირთო და დავიწყოთ ძიება. მე დამავიზდა ფოუშენების დალევა. კარი, როგორც ხედავთ, მეგობრებო. და წავედით, აბა ეხლა დავაი ვეძებოთ. რა იშრომეს ბიჭებმა სად დამალეს. აბა, თქვენ რა შევით, აბა უკვე იპოვეთ? არა ჯერ. მე უკვე ორი ცალი ვიპოვე. შენი. მეც ორი ცალი ვიპოვე, შენი ნაუ. მე სამი ვიპოვე. ნაუ. მეც სამი ოთხი ვიპოვე. ბიჭო, შენ შავი ფერის რო გაქვს იმენა ვერ ვხედავ. სად პოულობთ ძმა? აბა ეს რა მოვლინეთ? რამე ხო არ გაგახსენდა ეგ რო ვთქვი. აუ, ნაუ, რა ცუდ ადგილზე გაქვს დამალული ბიჭო. ხიმინა მოვჩეხე რო ავიღო. აუ, ნაუა, ჩემი კაი, მწვანე ხარ შენ? ხო. აუ, რა იყო? ბლოკების დამტვრევა არ შეგიძლია გეგე ხო იცი? როგორ შემიძლია? გეგე. არ შეგიძლია წესი ეგ. კი არა, ნაუა. წესია ეგეთი ძმა დადო იმაზე ხეზე ბლოკები და რამდენი იპოვეთ? ბიჭო, მე დამტვრევა ვაიმე გეგე შენი რამდენი ვნახე სახლის მაღლა. აუ, მაგ ადგილზე ვიძახოდი. მწვანე ვერ და აუ, ისეთი ადგილი გავაძრე, იმენად ვერ იპოვით. მე ვიპოვე. ვერ ვისია ძმა? ჩემი. ნაუა. ნაუა, შენი ვიპოვე იცი რამდენი? 12 ცალი ვიპოვე. შენი აზრით? მე 13 მაქვს გეგე სიციკოსი, ერთიც არ მიპოვია, მაგრამ ვიცი სადაც დამალა და მივადგები მაგ ადგილს არ ვიპოვე ეხლა? 14, 15 ნაუა, 16 ნაუა, 17 ნაუა. აუ, ვიცი სადაც იპოვა, სახლის შიგნით ხო? ხო, რა დებილურად დამალე ძმა? ციკო შევიძინე სამი. ციკო, აი ეს რა არის ძმა? ჩემსას მე ვერ პოულობთ რა არის. მე როგორ ვპოულობ, შენი მაქვს 11 ცალი. ნაუას მაქვს 19 ცალი. მოიცა და კიდე. 21 რა იყო ნაუა? ოუ, გეგე რამდენი გაქვს შენ დამალული? შენი ვიპოვე მარტო ჯერჯერობით ყველა. 21 ცალი მაქვს წიკოს. 23, 24 25. მგონი მე წავაგებ ძმა. 27. ხო, წიკოს ადგილი ნახე. წყალში რო გაქვს დამალული რამდენია? აა ხო. აა ხო, და ტყეში. მაგაზე ეხლა დასწრებაა ძმა. არ არის მე ბევრი ძმა. ვტეხავ უკვე. რა არ არის ბევრი, უკვე 10 მაქვს აღებული. აა უფ. ეხლა შენ ხედე. წიკოს ბლოკებზე დასწრებაა. ვინ მისტყობს? არა ვი. სო მე აუ წიკოს ბლოკას ვხედავ შორიდან და გეგეც მანდ მიდის. ოპა. გეგესი ორი ვიპოვე ძლივი. გამომელია ძმა ის. ახტომისის და ვეღარ გადავ. გეგესი მარტო ორი ვიპოვე. 29, 30, 29. ნუ ტელეფონი გადი გეგე, ჩემი ეს ყველაფერი. დადო. აუ გეგეს კაია შავი რო აქვს რა. რა? აა ო ეს ვისია საძინებელში? აა? მმ. აუ ნაუა შენ ატეხავ შენ. რამდენი გაქვთ ძმა თქვენ? წიკოსი მაქვს 24, გეგესი 17. 32 ცალი მაქვს წიკოსი. 34 მაქვს ნაუასი და ორი ცალი მაქვს გეგესი. აუ. ის აქ ხამას დამალული მიგ ნახე. აა და წიკოსი ტყეში. აუ. წიკოსია ძალიან ბევრი იმენა. კიდევ ხედავ და მივდივარ ეხლა. აუ, მე შენი ვიპოვე და გეგემ და შენ რა არის, ერთ ადგილას დამალეთ? შეიძლება. შეიძლება. No, la polizia, no. 30 მაქვს წიკოსი. წიკოს შეგვახსენე აბა დრო რამდენი დაგვრჩა? 5 წუთი ჯერ ძმა. ეს ვინ არის ე? მირს პონკუტუ. What the fuck? ვინ არის ძმა? რა? ძმა, იმაში შემოდით. სად? დიდი სასახლე რომ რა სახლები აწერია ვილიჯერებს. ჩავიბლე ის უჭირავს. ე ე წიკო ვიპოვე. ნაუ, ესენი ჩემებია, გადი აქედან. Get out. აქ რამე არის? მე მივდიოდი, მაგრამ თუ არის აქ რამე, კი ბატონო, მოვალ. ჩემი იპოვა. აუ, რა დებილურ ადგილებში გვაქვს ძმა ყველას დამალული. ბლოკების გატეხვა არ შეიძლებოდეს, ნაუა ეხა იმდენს დამალავ და. აბა. იმიტომ რომ ის არის ძმა, ხალიჩები არის მწვანე. აუ, ხო. ეხა იტყვის რა იცი იქნებ და არ მაქვს მოტეხილი. რა იცი? აუ, რა მაგარი დასამალი ვნახე ეხა და აუ, ეს მენახა წეღან ნეტა. აუ, ჩემი ვინ იპოვა იქ? ძალიან ბევრი რომ მქონდა. ვიცი, მეორე სართულზე კიბეებთან. აი ეგ არა. შენ იპოვე გეგე? ხო. რა იყო ძმა აღარ არის? რამდენი გაქვთ? 47 მე. მე 32 მაქვს წიკოსი და შენი მაქვს 10 ცალი. ძმაო, მეც ვეღარ ვპოულობ, მე. მეც. მე ვერ ვპოულობ მეც. ოპა, გატეხილი მე ხალიჩები ვნახე შავი ითვლება? რა არის? ხალიჩები ვნახე შავი ითვლება? არა. აუ, ეს რა მაგარი ადგილია ძმა. აქ ბიჭები, უჩინარო ვეღარ აუ, გონი წავაგე მე. რამდენი გაქვს? 45 მაქვს მწვანე და 7 მაქვს შენი შავი. რა წააგე ძმა? ძმა იგებს. ბრო იგებს. აუ მე ამომელია ეს potion-ი და ვერ ვხტები ზევით. მე ამ რასაც ვცემ. მე ვეღარ ვპოულობ ბრო მეტს. ბიჭო, ვიღაცა დადის შავი ბლოკებით ხელში რა. აუ, გაჩერდი ნაუა. ნუ მირტყამ. ნუ ბიჭო, რო არაფერი არ გეჭიროს ხელში, უფრო რო არ გამოჩები, იცი? კაი, კაცო. ხო და რა. წიკო, უკან გამოიხედე. წიკო, ხალიჩებს რატო ტეხავ? შენი ხალიჩები ავა. აბა სად გაქვს ნაუ დამალული? გეგე ნაუას რამდენი გაქვს? 11 ცალი ძმა დამალა ესე. სად დამალე? წიკო მიპოვა. ნო წიკო მეგონი აი ეს რა არის? აი აი აი. არ არის. მე ვეღარ ვპოულობ, პირველად იმენა მაგრა ვიპოვე და ეხლა ვაფშე ვერაფერს ვერ ვპოულობ. სად დამალეთ ბიჭები? რა ვიცი. I don't know. ჩემი ყველას ნაპოვნი გაქვთ ხო უკვე? ძმა რახა დისკები ვიპოვე. აი ეგ მეც ვიპოვე. Musical. ციკო რა ხდება? ეს. Where are you? Public. Where are you now? What see? I was born away. იქ როგორ უნდა ჩავიდე ძმა? ბატონო ციკო, რამდენი ხანია დრო დარჩენილი? ოპა, 9 წამი და აქ ვხედავ რაღაცას და როგორ უნდა შევიდე? მე კიდე შავები ვიპოვე ეხა. რა? შავები ვიპოვე ეხა. შავები მეც ვიპოვე ბიჭო. აპაპაპაპაპაპა. მოკლედ მეგობრებო, ვიპოვეთ. მოვრჩით უკვე. და ეხა მოდით აქ, აი აგერ ეხა უყურე ზევით ავიდეთ რა ბლოკებით, რაც გვაქვს. აი მოდი. მე ერთი სტაკი არც მაქვს ძმა. გვერდი გვერდით. დავაი, მოდი აქ ავიდეთ. დავაი. აუ გეგი. ციკო სად არის ძმა? სად ხართ? მე მე არ გეგის აქ შენი ბევრი მოიგო. მე მე არ მიჩი ამ რაღაცე. აა მე მოგიგეთ. აა მე მაიმუნო შენა. ციკო მოიგო. აა ე აქ ამას გეგეს აქ და იტყუება ეს. გეგე come back. ამოდი კიდე გეგე შენ გაქვს? მეტი არ მაქვს. ხელში გეჭირა და. ერთი აი ამოვიდე ეხა მე. ამოვიდე ახტება. კაი, მოკლედ დაუარი მესამეზე, მეორეზე, პირველზე. გამარჯვებული მე. მეორეზე მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო. რატო? აა გამფანკდეს ძმა, წავედი მე. ე! ეს მოკლედ კაი, მე ხარ.